Rio de Janeiro-ში 2016 წლის ზაფხულის ოლიმპიადა გაიხსნა. საზეიმო ცერემონია მარაკანას ლეგენდარულ სტადიონზე გაიმართა. თეატრალიზებული წარმოდგენის ძირითადი თემა ბუნების დაცვა იყო. მაყურებელი ასევე გაეცნო ბრაზილიის ისტორიას. გახსნის ცერემონია თბილისის დროით ღამის 3 საათზე დაიწყო და დილის 7 საათამდე გაგრძელდა. შეჯიბრის პირველ დღეს კი მედლების 12 კომპლექტი გათამაშდება. Rio de Janeiro-ში ზაფხულის 31-ე ოლიმპიადა გუშინ გვიან ღამით თბილისის დროით 3 საათზე საზეიმოდ გაიხსნა. სამხრეთ ამერიკა ოლიმპიურ თამაშებს წელს პირველად მასპინძლობს. ოლიმპიური ცეცხლი ბრაზილიელმა მარათონელმა ვანდერლეი კანდრელი უმაანთო. სტადიონ მარაკანაზე გამართულ გახსნის ცერემონიაზე ოლიმპიადის მონაწილე 207 ქვეყნის გუნდების აღლუმი გაიმართა. United Arab Emirates. Georgie. გახსნის ცერემონიაზე საქართველოს ნაკრები 81 ნომრით წარადგინეს. საქართველო რიოს ოლიმპიადაზე წელს ყველაზე მასშტაბური რაოდენობით იასპარეზებს. ჩვენი ნაკრები ოლიმპიადაზე 40 სპორტსმენით სპორტის 13 სახეობაში იქნება წარმოდგენილი. ქართველ სპორტსმენთა შორის ორი ოლიმპიური ჩემპიონი ნინო სალუქვაძე და ლაშა შავდათუაშვილი იასპარეზებს. ასევე საქართველოს სახელით წარდგებიან ორი ოლიმპიური პრიზიორი, 4 მსოფლიოს ჩემპიონი, 19 ევროპის ჩემპიონი და პრიზიორი. საზეიმო გახსნის ცერემონიაზე საქართველოს ნაკრების დროშე ძიუდოისტი ავთო ჭრიკიშვილი იყო. ოლიმპიადაში 12000 სპორტსმენი მონაწილეობს 78000 მაყურებელზე გათვლილ მარაკანას მოედანზე გამართულ გახსნის ცერემონიაზე 6000-მდე მოცეკვავე მონაწილეობდა. ოლიმპიადაზე ჯილდოების რეკორდული რაოდენობა 301 კომპლექტი გათამაშდება. საორგანიზაციო ხარჯებმა 20000 ამერიკული დოლარი შეადგინა. საფხულის ოლიმპიურ თამაშებს რიო დე ჟანეიროში 6000 ჟურნალისტი გააშუქებს. რიოს ოლიმპიადა ისტორიაში ყველაზე დიდი დოპინგ სკანდალის ფონზე ჩაივლის, რომელიც რუს სპორტსმენებს უკავშირდება. მსოფლიოს ოლიმპიურმა კომიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება თამაშებზე რუსეთის მძლე ოსნობის ნაკრები არ დაუშვას. სულ ოლიმპიადაზე 80 რუსი სპორტსმენი ვერ გაიმგზავრა. მიზეზი მსოფლიო ანტიდოპინგური სააგენტოს დასკვნა გახდა, რომლის მიხედვითაც 2014-2015 წლებში რუსი სპორტსმენები სისტემატურად იღებდნენ დოპინგს. დანაშაულის დაფარვაში კი მათ სახელმწიფო სტრუქტურები ეხმარებოდნენ. აკრძალული პრეპარატის მიღების ცალკეული შემთხვევების სხვა ქვეყნების სპორტსმენებსაც დაუფიქსირდათ. დოპინგ ტესტი ქართველმა მოცურავემაც ვერ გაიარა, თუმცა ირაკლი ბოლქვაძე აკრძალული პრეპარატის მიღებას უარყოფს და შედეგს ასაჩივრებს. საქართველოდან ოლიმპიური თამაშების გახსნას საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგოლაშვილი მეუღლესთან ერთად დაესწრო. გახსნაზე ასევე სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილის იმყოფებოდა. დღეს საქართველოს სახელით ძიუდოში ამირან პაპინაშვილი, ტყუის როლაში ნინო სალუქვაძე და ცოტნე მაჭავარიანი, ხოლო ცურვაში ირაკლი რევიშვილი იასპარეზებს.